კანონმდებლო ცვლილებების განხორციელება ნამდვილად არ არის გამოსავალი, იმიტომ რომ მთავრობა როგორც ერთიანი გუნდი და პრემიერ-მინისტრი როგორც ამ გუნდის ხელმძღვანელი შეთანხმებულად უნდა მოქმედებდნენ აღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით. ის რომ პრემიერის გუშინდელი განცხადება დავალებად მიიღო იუსტიციის მინისტრმა და მან უკვე მოამზადა პროექტი, ეს არის კარგი, მაგრამ პრემიერის გუშინდელი განცხადება, რომელიც უკავშირდებოდა დაგმობას მომხდარი მოვლენებს, ასევე დავალებად უნდა მიიღოს სამართალდამცავი ორგანოების ხელმძღვანელებმა და დღეს უკვე ვიდეო კადრებში იდენტიფიცირებული ადამიანები უნდა იყოს დაკავებული და უნდა მიმდინარეობდეს მათი სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის მიცემის საკითხის განხილვა. სამწუხარო არის ეს, რომ მთავრობა როგორც ერთიანი გუნდი ვერ ხედავს პრემიერ-მინისტრის დავალებებს და ამიტომაც მნიშვნელოვანია ის, რომ მოქალაქეებმა რომ ირწმუნონ, რომ კანონის გამკაცრებას ექნება თავისი შედეგი, მათ უნდა დაინახონ, რომ აღმასრულებელი ხელისუფლების ის ნაწილი, ვისაც დღეს მოქმედი კანონის ფარგლებში ევალება ქმედების განხორციელება, მოქმედებს და ასრულებს კანონით დაკისრებულ ვალდებულებებს.